ოლივია ფავსვორდი ამჟამად 9 წლისაა. გოგონას მინიმუმ 3 გენეტიკური დარღვევა აღმოჩინეს. ეს იმდენად იშვიათი მოვლენა, რომ მას სახელიც კი არ გააჩნია. ოლივიამ თავისი უიშვიათესი დაავადებით, ქრომოსომული დარღვევით, ექიმების საგუნებელში ჩააგდო. გოგონას შიმშილის გრძნობა არ აქვს, დაღლილობასა და ტკივილს ვერ გრძნობს. დედა იხსენებს იმ შემთხვევას, როდესაც 7 წლის ოლივიას მანქანა დაეჯახა. ის ფიქრობდა, რომ ის ფეხზე ვერ ადგებოდა, მაგრამ პატარა ოლივიას მხოლოდ ფეხზე, ფეხის თითსა და ბარძახზე კანი ჰქონდა გადაცლილი. უცებ წამოდგა და დედასთან კითხულობდა, მიბიდა თუ რა მოხდა. გოგონას სხვა დაზიანება არ აღინიშნებოდა. ექიმები ამბობენ, რომ დარტყმის დროს ოლივიას კუნთები მოშვებული იყო და ამან გადაარჩინა მძიმე დაზიანებების მიღებისაგან. შემდეგ ჯერზე გოგონა ისე წაიქცა, რომ ქვედა ტუჩზე იკბინა, თანაც ისე ძლიერ, რომ პლასტიკური ოპერაციის გაკეთება დასჭირდა, მაგრამ გოგონას არ სკიუტირია. ამას გარდა ოლივიას დიდი ხანით მოდი არ ეზრდებოდა, დაახლოებით 4 წლამდე. გოგონას დაბადებიდან 9 თვის შემდეგ არ უძინია. როგორც დედა იხსენებს, ოლივიამ პირველად მაშინ დაამთქნარა, როცა სკოლაში წავიდა. გვინდა ზუსტად გავარკვიოთ, თუ რამ გამოიწვია ოლივიას სიმპტომები. ექიმებს წარმოდგენა არ აქვს, თუ რას შეიძლებოდა გამოიწვია. გოგონას რო შეხედავთ, უცნაურს ვერაფერ შეარქვით. მინდა, რომ საზოგადოებაში ქრომოსომული დარღვევებით დაავადებული ბავშვების ინეგრაცია მოხდეს და ამის გამო ბავშვები არ გარიყონ, აცხადებს ქალბატონი ნიკი ტრეპაკი. ნიკი ტრეპაკი ეს არის დედა. ახლა კი ნიკი, რომელიც ოლივიას გარდა 4 შვილი ჰყავს, სოციალების მეშვეობით ფულის შეგროვებას ცდილობს, რათა გამოიკვლიოს, რა სჭირს მის შვილს სინამდვილეში.